კაბადონს არ წდებით კვლავ. Მოკლედ გავიგოთ თუ რა გველის დღეს. ამისთვის კი 11 სექტემბრის ასტროლოგიური პროგნოზი უნდა მოვისმინოთ. Თუ ახალი იდეებისა და ჩანაფიქრების განხორციელება გსურთ, დღევანდელი დღე ამის კარგი შესაძლებლობაა, ხოლო ვისაც პირად ურთიერთობებში პრობლემები გაქვთ ეს პერიოდი საუკეთესოა მათ მოსაგვარებლად ოგვეუბნებიან. გარდა ამისა, გეტყვით რომ დღეს კონფლიქტურობა ჩვეულებრივზე მეტადაა მომატებული, ამიტომ შესაძლოა გარკვეულ უსიამოვნებებსაც გადააწყდეთ და უფრო მეც ახლა ნინას უსლოვა მოგვიყვება და ყურადღებით უსმინოთ. აბა უსმინოთ. დილამშვიდობის საქართველო, დღეს 11 სექტემბერია, 4 შაბათი. დღევანდელი დღის მართველი პლანეტა მერკურია, თუმცა დღევანდელი დღის ენერგია ცოტა განსხვავებული იქნება. შესაძლოა ცუდი ფიქრები, რაღაც უსიამოვნო შეგრძნება. შესაძლოა ასევე მომატებული იყოს კონფლიქტურობაც. იცოდეთ, რომ მაქსიმალურად რაციონალურები იყოთ და თავიდან აირიდებთ იმ უსიამოვნებებს, რომლებიც შესაძლოა ამ დღემ მოგიტანოთ. ახლა კი გადავიდეთ უშუალო ზოდიაქოს ნიშნებზე. ვერძებო, თქვენ საკმაოდ საინტერესო დღე იქნება. შეგიძლიათ, რომ იმოქმედოთ. შეგიძლიათ საჭირო ინფორმაცია გაიგოთ თითქოს არსაიდან, რაღაც ისეთი რაღაც ამბები მოვიდეს, ან ისეთი რაღაც გაიგოთ, რაც აუცილებლად გამოგადგებათ. აი, თითქოს ისე მოხდება ყველაფერი, როგორც თქვენ სწორედ ახლა ამ მომენტში გჭირდებათ, ასე რომ იყავით დაკვირვებულები და გამოიყენეთ ამ დღის შესაძლებლობა. რაც შეგეხება თქვენ კურობა, თქვენ შემთხვევაში დღეს მეტი მოთმინებაა საჭირო. ეცადეთ, რომ ნაკლებად აქტიურები იყოთ, ნაკლებად მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგათ და პირიქით, მოთმინებით მოეკიდოთ ყველაფერს, რაც დღეს თქვენ სირკულში იქნება. არ აყვეთ იმ რაღაც უსიამოვნებებს, არ აყვეთ რაღაც კრიტიკას. ტყუბებისთვის ეს დღე საკმაოდ აქტიური, ნაყოფიერი იქნება. ნებისმიერი მიმართულებით, რასაც არ უნდა მოკიდოთ ხელი, დღეს ყველაფერი გამოკივათ. თუ კი რაიმე საქმე გაქვთ, მოსაგვარებელი, გასაკეთებელი, დასასრულებელი, იმოქმედეთ, რადგან ეს დღე თქვენთვის არის მაქსიმალურად აქტიურად და ნაყოფიერად გამოიყენეთ. რადგან დღეს ყველაფერი თქვენს მხარეს არის. რაც შეგეხებათ თქვენ კირჩხებებო, უმჯობესი იქნება თუ მნიშვნელოვან საქმეებს დღის პირველ ნახევარში არ დაგეგმავთ. უმჯობესია, რომ ეს დრო დაუთმოთ თქვენს მეგობრებს, იმ ადამიანებს, რომლებთან ყოფნანც გსურთ, თუ რა თქმა უნდა ამის შესაძლებლობა გაქვთ, რადგან ეს მეტად პოზიტიური იქნება და თქვენზე საკმაოდ დადებითად აისახება. ეცადეთ, რომ ისე გადაანაწილოთ, რომ თუ რაიმე მნიშვნელოვანი გაქვთ გასაკეთებელი, დღის მეორე ნახევრისთვის გადადოთ, რადგან ამ პერიოდში მეტად პროდუქტიულები იქნებით. ლომებო, საინტერესო დღე გელოდებათ. შესაძლოა, რომ რაღაც ახალი დაიწყოთ, რაღაც ახალი იდეა გაგიჩნდეთ, ან რაღაც ახლის გაკეთების სურვილი გქონდეთ. მოკლედ, დღეს რაღაც თითქოს ესეთი სიახლეების დღე გელოდებათ. არა მხოლოდ საქმიანი მიმართულებით, მათ ვისაც მეორე ნახევარი არ ყავს, ან თუნდაც მაგალითად რაღაც გადაწყვეტის ცვლილების პერიოდში იყო პირადი ურთიერთობების მიმართულებით, შესაძლოა რომ დღეს რაღაც გადაწყდეს, ან რაღაც სიახლე მოხდეს ამ მიმართულებით. ქალწულებისთვის ეს დღე დადებითი იქნება. გექნებათ შესაძლებლობა, რომ თქვენთვის სწორი და საჭირო ინფორმაცია მიიღოთ, თქვენ სასიკეთოდ გამოიყენოთ, გადაჭრეთ ფინანსური საკითხები და მოაგვაროთ ყველაფერი ის, ვისი მოგვარებაც გინდოდათ და გსურდათ. შესაბამისად, თუ კი რაიმე გადასაწყვეტი გაქვთ მაგ მიმართულებით, იმოქმედეთ და ყველაფერი კარგად გამოგივათ. სასწორებო, არ ინერვიულოთ წვრილმანების გამო, რადგან მალევე მიხვდებით, რომ ამ ყველაფერს რეალურად აზრი არ აქვს. ფიქრეთ პოზიტიურად და ყველაფერი თავად შეიცვლება თქვენ სასიკეთოდ. გარდა ამისა, შესაძლოა, რომ რაღაც სიახლე მოხდეს პირადი ურთიერთობების კუთხით, თუნდაც შესაძლოა, რომ სიყვარულში გამოგიტყვნენ, ასე რომ ყურადღებით იყავით. რაც შეგეხებათ თქვენ მორიელებო, დღეს იღბალი თქვენს მხარეს არის. თითქმის ყველა მიმართულებით წარმატება გელოდებათ და შეგიძლიათ, რომ მაქსიმალურად თავისუფლად იმოქმედოთ. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ დღეს პირობების მიცემა სასრული არ არის, რადგან შესაძლოა მომავალში რაღაც გარკვეული ცვლილებები მოხდეს და ყველაფერი ისე არ წავიდეს, როგორც თქვენ გინდოდათ და ვერ მოახერხოთ, ვერ შეესრულოთ ის, რასაც დღეს იტყვით. სხვა მიმართულებით თავისუფლად შეგიძლიათ მოქმედება. შულდასნებო, კარგი დღე არის მნიშვნელოვანი საქმეების გადასაწყვეტად, ნებისმიერი ახალი ქმედების დასაწყებად და დასასრულებლად. გარდა ამისა, დღეს შესაძლოა ნახოთ მეგობრები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში არ გინახავთ, გენატრებოდათ, გინდოდათ მათი ნახვა და რაღაცნაირად ვერ ახერხებდი. შესაძლოა, რომ დღეს ამის შესაძლებლობა მოგეცეთ და მეტი დრო დაუთმოთ თქვენთვის ცვირფას მნიშვნელოვან ადამიანებს. დღეს ხებო, დღეს შესაძლოა ყველაფერი ისე არ მიდიოდეს, როგორც თქვენ გსურთ და თქვენ ქონდათ დაგეგმილი. თუმცა ნერვიულობა სჯობს, რომ ვიფიქროთ, როგორ გამოხვიდეთ არსებული მდგომარეობიდან და შეცვალოთ სიტუაცია. დღეს ყურადღება მიაქციეთ რჩევებს, რომლებსაც ქალბატონებისგან მოისმენთ. შესაძლოა სწორედ ეს იყოს მინიშნება, მითითება იმ რაღაც მდგომარეობიდან გამოსავლის ძებნაში, რომელშიც ახლა ამ კონკრეტულ მომენტში მიიმყოფებით. ასე რომ ყურადღება მიაქციეთ იმ ინფორმაციას, რომლებსაც დღეს ქალბატონებისგან მო
გამოისმენთ. მერწყულებისთვის ეს დღე საკმაოდ საინტერესო იქნება, რადგან საკმაოდ ძლიერი იქნება თქვენი ინტუიცია. დღეს სწორად მიხვდებით, სად როგორ უნდა მოიქცეთ, ვინ რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში, ვის უნდა თქვენთვის კარგი და ვის არა. შესაბამისად, ენდეთ თქვენ შინაგან ხმას და დააკვირდით თქვენს ირგულ მყოფ ადამიანებს, მარტივად მიხვდებით, ვინ როგორ ფიქრობს, ვინ რას გიმზადებთ, ან თუნდაც ვინ რას გიმალავთ, ასე რომ მეტი დაკვირვებულობა გმართებთ. და ბოლოს, თევზებო, ეცადეთ, რომ ეს დღე თავიდან ბოლომდე, რა თქმა უნდა, თუ ამის შესაძლებლობა გექნებათ, დაუთმოთ ოჯახს და საოჯახო საქმეებს. გარდა ამისა, შეიძინოთ მაგალითად სახლისთვის რაიმე ნივთი, თუნდაც დაიწყოთ რემონტი. მოკლედ, მაქსიმალური ყურადღება და კონცენტრაცია იყოს სახლისკენ. გისურვებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს.